ახალციხის მუნიციპალიტეტს ბოლო 2 დღეა ელექტროენერგია შეფერხებით მიეწოდება. გარდა იმისა, რომ ადგილობრივებს დენის ხშირმა გათიშვამ პრობლემები შეუქმნა, მოსახლეობაში გავრცელდა მოსაზრება, რომ აღნიშნული სიტუაციით ყოფილი ხელისუფლება манипулირებს. არის ეგეთი თქმულება, რომ ეგრე არის, ხო? ძველი მთავრობა მაშობა რა ზაკაზათ, რომ ქაოსი შექმნან ახალ მთავრობის მიმართ. ყველაფერი მოსალოდნელია, ყველაფერი. ამ დღევანდელ ცხოვრებიდან და შესაძლებელია იყოს ეგრე. შინ მე რანაირად შაქრა დავალიმითი. დაიწია და გათიშეს მე რებოლოს. გუშინ წინ კიდე 1 საათი არ იყო და ელექტროენერგიის ხშირმა გათიშვამ პრობლემები შეუქმნა გაზეთ სამხრეთის კარიბჭეს რედაქციას. ოფისში არსებული აპარატურა ამჯერად გადაწვას გადაურჩა, თუმცა ელექტროენერგიის მოულოდნელად გამორთვამ კორესპონდენტებს გაზეთის ვებგვერდზე ინფორმაციის დროულად განთავსების საშუალება არ მისცა. როდესაც მედია ორგანიზაციაში მუშაობა მსგავსი სახის შეფერხება დიდი პრობლემის წინაშე გაყენებს, ამბობს სამხრეთის კარიბჭის რედაქტორი ნინო ნარიმანიშვილი. დიდი შანსია მსგავსი ძაბვის ვარდნებით დაზიანდეს ტექნიკა და ამას განსაკუთრებით კომპიუტერების ენერგიის წყარო განიცდის ხოლმე ძალიან ცუდად. უბრალოდ შეიძლება რაღაც ფორმით თუ არის ხოლმე წინასწარი სარეაბილიტაციო სამუშაოები დაგეგმილი გაგვაფრთხილონ, რომ თქვათ ჩვენ ვიცოდეთ რაღაც დღის განმავლობაში, რამდენი საათის განმავლობაში არ გვექნება ელექტროენერგია, რომ თქვათ თავი დავეზღვიოთ და რაღაც ალტერნატიული საშუალება მოვძებნოთ. ასეთი მოულოდნელი, დაუგეგმავი და გაუფრთხილებელი გათიშვები ძალიან ხშირად აყენებს ძალიან ფორს-მაჟორულ სიტუაციაში და ფინანსურადაც გვაზარალებს. ელექტროენერგიის ხშირი გამორთვა ანალოგიურად დაისახა ახალციხის ტელეკომპანიამ მეცხრე-არხის შემთხვევაშიც. გარდა იმისა, რომ ჟურნალისტებს მუშაობასთან დაკავშირებული პრობლემები ექმნებათ, ყველაზე მეტად ამ დროს აპარატურა ზიანდება, აცხადებს ტელეკომპანიის ტექნიკური დირექტორი. რა თქმა უნდა, ახლა ყველას არ აქვს იმის საშუალება, რომ გარკვეულწილად რაღაცა ეგრეთ წოდებული UPS-ები დადგას ისეთი სიმძლავრის, რომ თუნდაც მთელ სახლის ან საცხოვრებელი ბინის რაღაც ტექნოლოგიას გაუძლოს და ამიტომ ხშირ შემთხვევაში ხდება დაზიანება მათი. ანუ რეგულარულად დენის გათიშვა, ისევ ხელახლა მოსვლა, ისევ გათიშვა და მოსვლა ეს უკვე თავისთავად აზიანებს ყველანაირ ტექნიკას. ნუ რა თქმა უნდა, ტელევიზიაში დიდი შეფერხება ხდება ამ დროს და იმედია, რომ ყველაფერი დაალაგდება. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელთა განმარტებით ელექტროენერგია არა მარტო ახალციხის მუნიციპალიტეტს, არამედ მთელ რეგიონს შეფერხებით მიეწოდებოდა. ამის მიზეზად ქვიშხეთის ქვესადგურის დაზიანება სახელდება, რომელიც 100 კილოვატიანი გადამცემი ხაზით სამცხე-ჯავახეთს ელექტროენერგიით ამარაგებს. პრობლემის აღმოფხრის მიზნით ოპერატიული სადისპეჩერო სამსახურის მიერ ელექტროენერგიის დროებითი მიწოდება ჯავახეთის სარეზერვო ხაზზე გადართვით მოხდა. მოხდა სარეზერვო ხაზზე გადართვა, მანდ არის რამოდენიმე სარეზერვო ხაზი, როგორც მე ამიხსნეს და ამის გამო იყო შეფერხებები. შემდეგ დღეს როდესაც მოხდა გათიშვა, უცბად არ ხდება არსებული ტექნიკური პირობებიდან გამომდინარე, სწრაფად ვერ ხდება გადართვა ისევ, აღადგინეს ის 100 კილოვატიანი ხაზი და გადართეს ისევ ჩვეულებრივ რეჟიმში დაიწყო მუშაობა. ენერგოპრო ჯორჯიას ახალციხისა და ადიგენის მომსახურების ცენტრის მენეჯერი მოსახლეობაში გავრცელებულ მოსაზრებას იმის შესახებ, რომ ძველი ხელისუფლება მათი მეშვეობით ადგილობრივებში ახალი მთავრობის მმართველობის დაკნინებას ცდილობს, აბსურდულს უწოდებს. ზურაბ მამუკაშვილის განმარტებით ცენტრალურ სადისპეჩერო სამსახურში დეტალურად და აღწერილი ელექტროენერგიის გამორთვის დრო და შემთხვევის გამომწვევი მიზეზი. ხელოვნური სიტუაციის შექმნას ცენტრის მენეჯერი გამორიცხავს. ქალაქის ფიდერი დაგვიზიანდა ღამე. და დაზიანებული იყო მაღალი ძაბვის კაბელი, რომელიც არის მიწაში ჩადებული, ხო? და მოხდა დაზიანება ამ კაბელზე. და ახლა სპეციალურად როგორ უნდა მოახერხო ამისი დაზიანება, ან რა სურვილი უნდა იყოს, რომ დამატებითი შრომა გაწივა ადამიანმა და ამაზე რა კომენტარს ვერ გავაკეთებ. ყოველი გამორთვა, ყოველი ავარია, ყოველი წუთი და წამი არის დაფიქსირებული ცენტრალურ სადისპეჩერო სამსახურში, რის გამო გამოირთო, რა სახის დაზიანება იყო. ელექტროენერგიის ხშირ გათიშვას ენერგოპრო ჯორჯიას ახალციხისა და ადიგენის მომსახურების ცენტრში საბოლოოდ ამორტიზებულ გაყვანილობებს უკავშირებენ. ხელმძღვანელობის თქმით, სისტემა მოძველებულია და მისი მწყობრიდან გამოსვლა ნებისმიერ დროსაა შესაძლებელი.